ზოგადად საცობები მე მგონი ყველაზე დიდი პრობლემაა ჩვენ ქალაქში. Და ზუსტად ამიტომ გადავწყვიტე რომ როგორც ჩემი თბილისელები იტანჯებიან, მეც ისე დავტანჯულიყავი და გავედი ხალხთან საცობებში. რა ვქნა, ტო ხო გადავაფრინდე. გამარჯობა. დავაი ჯეირანი გატარება. მიდი ხა, მიდი. ისე ძველები რომ ამბობენ ხოლმე რა, მისვლა მასვლა აღარ არის. რანაირად იქნება საცობში ვიდგავართ მიმსვლელები და მომსვლელები. ვის საათია ესე მოვდივარ უკვე ესე ნაცნობების გავიჩინე გზაში თქვენ. და შენ გახდი ჩემი შოუს გამარჯვებული, ვინც 2 საათია საცობში დგას იმას ხავა. აი ვაი ვაი, რა кайა, მადლობა, ყველაზე кай შოუ ხარ მარ. გამარჯობა. გაგიმართლა ძალიან ფეხით რო ხარ. პრივეთ. ერთი საცობით სიყვარულიც გჯერ რა? არა. აქ შეგნითა საცობი. მეცნობით მაგრა და ადრეც ხوار მდგარ ხარ საცობში. საცობში ვიცას გარა, ისე მეცნობს. კარგად თქვენ? რამე кай სიმღერები თუ გაქვთ აუწიე და გვერდით გამოქვებით. აი, დავედი. ჭადრაკი ხო არ დავწყოთ ერთი ხე. აი ეს რიგის ნომერი გამომართვით, იმ ფორდის მერე იქნება. რაკენით მოუგეთ იმას? მაგვიანდა დაიწყო გადაცემა რა ხდება და აა დაიწა არა და ჯიმ კერი რა მაგრაში მოიცადე ალისა სამალისა ეე აი გამართლა ჯაჯოს მეთოდი აი, როგორც ხედავთ, ყოველ წუწუნებს არც ისეთი მოსაწყენია საცობებში დგომა.